სამწუხაროდ, ჩემი 92,400 გამომწერიანი TikTok აკაუნთი ბექადე შუბა გუშინ მოულოდნელად დაიბლოკა, ისე რომ არ ვიცი რა მოხდა. ჩემი ძალიან დიდი თხოვნაა ეს ვიდეო, აი მორჩილესად გთხოვთ, დაარეპოსტეთ, გააზიარეთ, რომ მივიდეს ჩემი იმ აკაუნთის გამომწერების ყურამდე, რომ გამოიწერონ ჩემი ეს აკაუნთი, ეს ჩემი მეორე აკაუნთია ბექადე შუბა 2. არ ვიცი რა მოხდა, მეგობრებო, ნამდვილად არ ვიცი რა მოხდა. რატომღაც ჩანდა, რომ თითქოს ბევრი მოძულე ჰეითერი არ მყავდა. არ მყავდა ესე შორს ფართო მასშტაბებში. ახლოს კი ვიცი, ძალიან შინაურობაში, წრეში ვის რა მოსწონდა და ვინ ასე ვთქვათ, როგორ მეკიშპებოდა და ვინ იყო ჩემთვის ცუდის მსურველი, მაგრამ შორიდან ცოტანი იყვნენ ხოლმე, ძირითადად დადებითი მოდიოდა 93-99% დადებითი მოდიოდა ჩემ მიმართ კომენტარებშიც და ქუჩაშიც და ყველგან ამას გრძნობდით მეც და გაბრიელიც. თუმცა არაუშავს მაქვს ეს აკაუნთი და ჩემი ძალიან დიდი თხოვნაა, ძალიან დიდი თხოვნაა. გააზიარეთ ეს ვიდეო, მორჩილესად გთხოვთ და გადმოდით აქ გამომიწერეთ. თუ ერთგულება იყოს, ძალიან მარტივად დავიბრუნებ ჩვენს აუდიტორიას და გავაგრძელებთ ჩვენს საქმიანობას. არ ვიცი რა მოხდა. ტელეფონი ხელში მეჭირა, რაღაცებს სკროლავდი, ვათვალიერებდი და უცებ გაწითლდა ისე, რომ ვერ მოასწარი აი ეს აფელ მაგაში შესვლაც კი და მაგის გაგზავნა. არც ის ვიცი აღდგება თუ არა. ასე რომ ჩემი ძალიან დიდი თხოვნაა ამ აკაუნტზე აქ შემომიერთდით და აქ გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა. ძალიან მარტივად ამოვქაჩავთ და გავაგრძელებთ ჩვენს საქმიანობას. აბა, იმედი მაქვს, რომ დიდი გულისყურით მოეკიდებით ჩემს ამ თხოვნას და თქვენს მოკრძალებულ გვერდებს დაუთმობთ. ავქაჩოთ, ვანახოთ ამ მოძულეებს, ამ ფსევდოდემოკრატებს, რას ნიშნავს ერთგულება. მართლა იმედი მაქვს იმისა, რომ ყველა ვინც იქ იყავით, გადმოხვალთ აქ. აბა დროებით.